მოგესალმებით ყველას. დღეს გვექნება ასეთი საჯარო გაშლა, რომელიც შეეხება რა წავა ჩემი ცხოვრებიდან და რა სიახლეები მოვა თქვენ ცხოვრებაში. რაც შეეხება ამ გაშლებს, საჯარო გაშლებს, ეს აუცილებლად ყველა შემთხვევაში მუშაობს, ესე ვთქვათ. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ როდის ნახავთ ამ ვიდეოს, შეიძლება ერთი თვის შემდეგ უყუროთ, შეიძლება ორი თვის შემდეგ უყუროთ, ზუსტად მაშინდელიდან შეგიძლიათ ათვალოთ გარკვეული შემდეგი თქვენი ცხოვრების ეტაპის მოსალოდნელი ცვლილებები. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მოკლედ ვადას, როდის თქვენ ამას უყურებთ. მთავარია თქვენ შემოხვედით ჩემს ვიდეოს დააჭირეთ ხელი უფრო სწორედ, ნახეთ და იქ იქნება აუცილებლად თქვენთვის რჩევა, რადგან უკვე მოხვდით ჩემს არხზე, ამიტომ უკვე თქვენთვის აქ არის გარკვეული რჩევა და სიახლე, რაც გელოდებათ მომავალში. ეს ლაივ ჩართვები თქვენ დაგეხმარებათ აუცილებლად, რომ იყოთ მეტად მშვიდები, გაიგოთ ის, რაც არასდროს არ გიფიქრიათ და მიიღოთ გადაწყვეტილებები ბევრად მარტივად და ასევე განთავისუფლდეთ გარკვეული შიშისგან. მოდით დავიწყოთ, გვექნება სამი კომბინაცია, როგორც ყოველთვის. და ნახოთ, რა სიახლეები გელოდებათ და რისგან უნდა განთავისუფლდეთ. პირველი, მეორე და მესამე. ჩაიფიქრეთ თქვენ სასრული კომბინაცია. ზოგადად მე გირჩევით, რომ ყველა კომბინაციას უყუროთ, იმიტომ რომ შეიძლება არასწორად მოხდეს გარკვეულწილად ჩაფიქრება. ან ისედაც შეიძლება რაღაც რჩევა აქ იყოს დამალული თქვენთვის, შეიძლება პირველ კომბინაციაში იყოს, ან შუალედებში ვსაუბრობ ხოლმე კიდე გარკვეულ საკითხებზე. და უმჯობესია სრულად უყუროთ ვიდეოს. დღეს შეიძლება და ჩემს ლაივ ვიდეოებში ხშირად ვიმეორებთ ერთი და იგივე სიტყვებს, როდესაც იქნება აი აქ რჩევები ამ დროს, რადგან ეს ეხმარება თქვენს ცხოვრებაში იმ სიახლის მოხდენას, რაც თქვენ გჭირდებათ და ჩემი ფორმატი არის, ესე ვთქვათ, ასეთი სხვა ეზოთერიული კანონებზე არის დაყრდნობილი და ამიტომ უსმინეთ და თქვენ ნახავთ, როგორ დაიწყებს ეს ყველაფერი მუშაობას და როგორ შეიძლება თქვენი განწყობაც და ბევრად მეტი სიახლე შემოვა თქვენ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, სასიკეთო სიახლეები. მეც სულზე საუბარი არ მიყვარს, მე ყველანაირად შევეცდები, რომ ვისაუბრო მხოლოდ კარგზე. თუ რა თქმა უნდა არ მოგწონთ ეს ჩემი მიდგომა, ესე ვთქვათ, შეგიძლიათ არ უყუროთ ჩემს ვიდეოებს. კარგით. პირველი კომბინაცია ვინც ჩაიფიქრეთ, მოდით ნახოთ რა ხდება პირველი კომბინაციის შემთხვევაში, რისგან უნდა განთავისუფლდეთ და რა მოვა თქვენთვის სასიხარულო სიახლე. პირველ რიგში უნდა განთავისუფლდეთ იმ კონფლიქტური მდგომარეობიდან, რომელიც გაქვთ თქვენ. იმ ჩაკეტილი სივრცისგან, რომელშიც თქვენ ხშირად შეიძლება თქვენ თავს ზღუდავთ და კეტავთ აი ისეთი სიძლიერით თქვენ თავს, რომ თითქოს ვერაფერში გამოსავალს ვერ ხედავთ ხოლმე. ასევე ეს არის არეული ფიქრები, რომლებიც დროთა განმავლობაში ძალიან ხშირად გაქვთ და კონკრეტული ჩამოყალიბებული აზრი არ არის მომდევნო ნაბიჯებზე თქვენი ცხოვრების. ეს არის თქვენი შეფოჭილობა მხოლოდ, ეს არის თქვენი ცუდი განწყობა, ესე ვთქვათ, რომელიც ჩამოგყალიბდათ დროთა განმავლობაში და ეს გრძელდება შეიძლება 1 წელია თქვენს ცხოვრებაში და ვერ აღწევთ თავს ზუსტად ახალი სიახლეების შემოსვლისკენ, რომელიც უნდა მოვიდეს თქვენს ცხოვრებაში, რადგან თქვენ თვითონვე თქვენი თავი ჩაკეტეთ იმ რაღაც გარკვეულ ჩარჩოებში და ასევე თქვენი თავი თითქოს დააჯერეთ, რომ მე არაფერში არ მიმართლებს, მე არაფერში არ გამიმართლებს, მე არ მეყოლება საყვარელი ადამიანი, მე მარტო დავრჩები. არა, ამ სიტყვებისგან ზუსტად თქვენ უნდა განთავისუფლდეთ. პირიქით, როდესაც თქვენ საუბრობთ სულ მე არა, აი ეს სამყაროს კანონები შემდეგ მუშაობს ისე, რომ ზუსტად არაფერი არ გეძლევათ მარტივად ცხოვრებაში. ამიტომ ბრუნავთ აი იმ ერთ გარკვეულ წრეზე, რომელიც არანაირ წინსვლას და გარღვევას, ანუ ისე რომ უცებ რომ გახვიდეთ აი ამ ყველაფრიდან არ გეძლევათ. ამისგან უნდა განთავისუფლდეთ ზუსტად იმ თქვენი მიერ მიღებული
ტრავმებიდან, რომელმაც განაპირობა თქვენი დღესდღეობით აი ესეთი ჩაკეტილობა და სიმძიმე. აქ შეიძლება იყოს ურთიერთობები, რომელიც დასრულდა, რომელმაც გარკვეულწილად თქვენს ცხოვრებაში დიდი ნერვიულობა მოიტანა და დღემდე არ ხართ განთავისუფლებული ამისგან. ასევე გარკვეული ბიზნეს პროექტები შეიძლება იყო ასეთი, ან სამსახურეობრივი ვალდებულებები, რომლებიც არ გამართლდა და ამ ყველაფერმა მოგცათ თქვენ იმის შიშის შეგრძნება, რომ მოვიდეს რაიმე სიახლე. გეშინიათ ახალი ყველაფრის წამოწყება, თუნდაც სამსახურეობრივად, თუნდაც ურთიერთობებში, ანუ შიში ჩამოგიყალიბდათ ერთგვარი, რომელიც არ გაძლევთ საშუალებას, რომ ახალ ეტაპზე განვითარდეს თქვენი ცხოვრება. თქვენ ახლა აი ამ ვიდეოს ლაივ ჩართვის შემდეგ ყურებისას თავისუფლდებით ამ ყველაფრისგან, გაუშვით ეს ყველაფერი, ნუღარ იფიქრებთ, თქვენ ეს აღარ გეხებათ, ის წარსული არის დასრულებული, მოიძიეთ ახალი ძალები, იფიქრეთ პოზიტიურად და სიტყვა არ, რომ მე არ გამომივა, მე არ შემიძლია, მე არ მიმართლებს, მე არ ვიმსახურებ, შეიძლება ამასაც ფიქრობდეთ. არა, თქვენ იმსახურებთ ყველაფერს, თქვენ ზუსტადაც რომ გამოგივათ ახალი ურთიერთობებით ძალიან კარგად, რომელიც შეიძლება უკვე დაწყებული ან გარკვეულწილად მალე დაიწყება თქვენ ცხოვრებაში. ასევე უნდა ისაუბროთ და იფიქროთ, რომ ზუსტად თქვენ ცხოვრებაში შეიძლება ხვალ ყველაფერი, ზუსტად რომ თქვენ გჭირდებათ, რომ იყოთ ბედნიერები. ზუსტად იმიტომ უნდა იყოთ ბედნიერები, რომ აი ესეთი ტკივილები გამოიარეთ ცხოვრებაში, რომ ეს თქვენ ცხოვრებაში უკვე ამოიწურა და ეხლა არის ზუსტად დრო იმისა, რომ თქვენ დაიწყოთ ახალი ცხოვრება, რომ თქვენ ცხოვრებაში მოვიდეს ახალი სიხარული, რომ თქვენ ცხოვრებაში მოვიდეს ახალი წარმატებები, ახალი გზა, რომელიც იქნება სასიკეთო და ბედნიერების მომტანი, დაბრკოლებები, რომელიც თქვენ შეგხვდებათ, თქვენ ამას აუცილებლად გადალახავთ. თქვენ მომავალში გიჩანთ ძალიან კარგი და სასიხარულო ცვლილებები. თქვენ ყველა დაბრკოლებას გადალახავთ. ნუ გეშინიათ ეხლა თუ პრობლემები გაქვთ სამსახურში. ნუ ნერვიულობთ თუ გრძნობთ თავს მარტოდ. თქვენ აუცილებლად გელოდებათ დიდი სიყვარული. თქვენ აუცილებლად გელოდებათ დიდი სიხარულის შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში და ეს იქნება ასე. უბრალოდ თავარია დაიჯეროთ ის, რომ თქვენ ამას იმსახურებთ, რომ ის წარსული, ის ძველი ტკივილები დასრულდა თქვენ ცხოვრებაში და თქვენ გექნებათ ახალი მომავალი. საუკეთესო მომავალი, რომელიც თქვენი სიძლიერით, თქვენი გამბედაობით უნდა აშენოთ. რაც შეეხება ბიზნეს საკითხებს, თუ იდგა თქვენ ცხოვრებაში და გარკვეული ნაბიჯები იყო წარსულში გადადგმული, მაგრამ უშედეგოდ აღმოჩნდა, ნუ შეგეშინდებათ ახალი საქმის წამოწყების. რადგან ბიზნესი რისკის გარეშე არ არსებობს. არც ერთი მოქმედება რისკის გარეშე არ არსებობს, თუნდაც ნებისმიერი პატარა საკითხიც კი. ამიტომ მეტად გამბედაობა უნდა შემართოთ თქვენს თავს, ანუ შემატოთ თქვენს თავს. გამბედაობის გარეშე არც პირადი ურთიერთობა არ ხდება, არც ახალი სამსახური არ არის, არც ფინანსების შოვნა არ არის შესაძლებელი და არც შეიძლება სახლიდანაც, ანუ რაღაც ეტაპზე, ანუ გადასვლაც ვერ მოახერხოთ სახლიდან, თუ არ გაბედეთ, ხო? ანუ გდებათ სახლის შეცვლა, მაგალითად და ამას დიდი ხანია ფიქრობთ, მაგრამ ვერ ცვლით ამას, იმიტომ რომ რაღაცა თქვენი შინაგანი შიში გაკავებთ ამაზე. დაუშვათ ახალი ურთიერთობებია, ხო? აქაც რაღაც თქვენი შინაგანი შიში გაკავებთ ამ შემთხვევაში. ამისგან განთავისუფლდით, გახდით მეტად გამბედავები. როდესაც მეტ ნაბიჯებს დგავთ, მეტი დიდი შანსია წარმატებისკენ. ამიტომ თქვენ ხდებით მეტად გამბედავები, მეტად პოზიტიურად ფიქრობთ და მე რჩევის სახით გეტყოდით, ანუ ყოველთვის იყავით მადლიერები იმისთვის, რაც გაქვთ. ეს არის სამყაროს ერთ-ერთი კანონი და ასევე თქვენ თავს ყოველთვის ესაუბრეთ, რომ მე შემიძლია, მე გამომივა, ამ პრობლემასაც გადავლახავ და ეს პრობლემა ვხედავ, რომ არის დროებით და რეალურად უკვე გადალახული. თქვენი კონკრეტული შიშებია აქ დარჩენილი მხოლოდ. თქვენ იქნებით წარმატებულები, თქვენ იმსახურებთ ყველაფერს და გიჩანთ ეს ყველაფერი სამომავლოდ.
რა მოვა თქვენ ცხოვრებაში, მოვა ახალი სიყვარული, თუ ურთიერთობები იყო პრობლემური, ამ პრობლემების გადალახვა და სამსახურეობრივადაც ახალი სიახლეები, სადაც გექნებათ აუცილებლად გამართლება და დიდი სიხარული. ფინანსების შემთხვევაში გექნებათ ძალიან კარგი და სტაბილური შემოსავალი იმ ყველაფრის შემდეგ, რომ გამბედაობას რომ შეძენთ თქვენს თავს და გადადგავთ კონკრეტულ ნაბიჯებს, რისი გადადგმაც თქვენ აქამდე გეშინოდათ. ყოველთვის ეძიეთ გზები, ყველა სიტუაციიდან გამოსვლის. დაუსრულებელი პრობლემა არ არსებობს. დაუსრულებელი საკითხი, რომელიც არ გადაწყდეს სასიკეთოდ, ესეთი რამეც ძალიან იშვიათია. თქვენ პრობლემა, რომელიც გეგზავნებათ ყოველდღიურად რაღაც გარკვეული ტრამვის სახით, ეს არის იმის წინაპირობა, რომ თქვენ მომავალი უნდა გქონდეთ ბევრად კარგი. რაც მეტი რთულია პრობლემა თქვენ და რაც მეტად მძიმე რამ გადაიტანეთ, მით მეტი სიხარული გელოდებათ მომავალში. ეს ჩემი მოფიქრებული არ არის, ეს არის ერთ-ერთი სამყაროს კანონი, რომელიც ასე მუშაობს ყოველთვის. და აქ თქვენ არაჩვეულებრივი, მე ამ კარტებს ვეძახი ფსიქოლოგებს, არაჩვეულებრივი ფსიქოლოგების დახმარებით შეგვიძლია ჩვენ ნახოთ, რომ თქვენი მდგომარეობა გაუმჯობესდება, განთავისუფლდით იმ შებოჭილობისგან, რომელიც თქვენ გაქვთ და თქვენ გექნებათ ძალიან კარგი მომავალი. თქვენ იმსახურებთ ბედნიერებას და თქვენ უნდა იყოთ ბედნიერები. ამისთვის იბრძოლეთ ყოველთვის, დაყრით ფარხმარს, რას დროს, სანამ ადამიანი ცოცხალია, მას აქვს ძალიან ბევრი შანსი იმისა, რომ იყოს ბედნიერი და წარმატებული. შეგეშინდებათ რაფრის და ყველა პრობლემას დაუდეგით ძლიერად და ეცადეთ, რომ თქვენ თავს უთხრათ, რომ მე ძლიერი ვარ, მე ამას გადავლახავ და მექნება ამის შემდეგ ძალიან კარგი პერიოდი. მოკლედ, რისგან უნდა განთავისუფლდეთ? იმ წარსულის შიშების მდგომარეობიდან, რომელიც გონიათ, რომ კიდევ კვლავ იქნება რაღაც გაუმართლებელი მდგომარეობა თქვენ ცხოვრებაში და თქვენთან რა მოვა, რა სიახლეები მოვა, მე ვხედავ, რომ მოვა ახალი სამსახური, ურთიერთობების მეტად დათბობა, სიყვარული და თქვენ მარტო არ იქნებით. იცოდეთ, რომ მარტო არ იქნებით. პირველ რჩევაში ეს შემიძლია გითხრათ. ასევე აქ იქნება გარკვეულწილად დასრულებული ურთიერთობის განახლება გზიდან. პიროვნება იქნება შესაძლოა ან გზიდან იყოს, ან შორს ხართ ერთმანეთისგან, მაგრამ წერილი რაღაც მოულოდნელი, რომელიც შორიდან მოვა თქვენ ცხოვრებაში და ეს იქნება ძალიან სასიხარულო თქვენთვის. შეიძლება საბუთზეც იყოს საუბარი ან საზღვარგარეთ გამგზავრებაზე, მაგრამ თუ ურთიერთობა იყო დასრულებული, აქ უბრალოდ საუბარი ამოგდით ის, რაც თქვენ გჭირდებათ, რომელიც უნდა ისაუბროთ. კარგით, პირველი კომბინაციაზე ვისაუბრეთ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ხშირად უნდა გავიმეორო ის, რასაც გესაუბრებთ, იმიტომ რომ ეს გვეცნობიერში დაილეკოს და დაიწყოს ამ ყველაფერმა მუშაობა. ანუ ერთი და იგივე სიტყვები შეიძლება ხშირად ვიმეორო და ამიტომ ეს არ გაგიკვირდეთ, ეს ასე მუშაობს. თუ გინდათ, რომ იმუშაოს ამ ყველაფერმა და უკეთესობა იყოს თქვენს ცხოვრებაში და შეიცვალოს გარკვეული სამყაროს გზით ეს ყველაფერი და ამ საჯარო გაშლებით, მე ვალდებული ვარ, რომ ერთი და იგივე რამ რამოდენიმეჯერ გაგიმეოროთ, რომ ეს დაილეკოს თქვენს ცნობიერში და შემდეგ ის თავისით იმუშავებს. არ არის საჭირო არაფრის დამახსოვრება. აბსოლუტურად, უბრალოდ მოეშვით, მოდუნდით, წყნარშვით გარემოში უსმინეთ ჩემს ლაივ ჩართვებს და თქვენ ნახავთ დროთა განმავლობაში, როგორ გამოგისწორდებათ ყველაფერი. თუნდაც ურთიერთობაში, თუნდაც სამსახურეობრივად, თუნდაც ფინანსებით, ყველაფერი დაიწყებს თქვენს ირგვლივ შეცვლას. დამერწმუნეთ, ეს ასეა. მეორე კომბინაცია მიც ჩაიფიქრეთ. ნახოთ, რისგან უნდა განთავისუფლდეთ. მეორე კომბინაცია ვინც ჩაიფიქრეთ, უნდა განთავისუფლდეთ თქვენ იმ პატარა აქ უფრო ცოტა სხვა მხრივ გვაქვს საქმე, ანუ პატარა შფოთვა შეიძლება ისე ითქვას, ანუ ხშირად გაქვთ რაღაცა ხასიათის ცვლილებები. თითქოს არაფერი არ ხდება ირგვლივ, მაგრამ უცებ ფიქრობთ, რომ რაღაცა ამაზე უნდა ინერვიულოთ, შემდეგ სხვა რამეზე უნდა ინერვიულოთ, ან თქვენ თვითონ ეძებთ ამ სანერვიულო პატარა საკითხებს, რომელიც თქვენ გაწუხებთ.
ამისგან უმჯობესია, რა თქმა უნდა, რომ განთავისუფლდეთ, რადგან მეტად ახალი სიახლეები დაინახოთ თქვენ ცხოვრებაში. გარდა ამისა, აქ ჩანს ურთიერთობები, რომლებიც არის ასე ვთქვათ, ცოტა ნერვიული და თქვენ ხშირად გიწევთ ხოლმე აი ამ საკითხთან დაკავშირებით შფოთვა და განცდებში ჩავარდ. ანუ ეს არის მეტად განცდები, რომელიც თქვენ გაწუხებთ. ესე იგი, თქვენ, რასაც მე ვხედავ, განთავისუფლდებით გარკვეული განცდებისგან ახალ ურთიერთობებში, რომელიც შეგექმნათ და ეს ურთიერთობები წავა მეტად წინ. ჰარმონიული ურთიერთობები გექნებათ ამ პიროვნებასთან და ნელ-ნელა ყველაფერი გამოგისწორდებათ. ეხლა თქვენ შეიძლება არ იცით მისი ფიქრები, იმიტომ რომ არ გესაუბრებათ ეს პიროვნება, არ გეუბნევათ რაღაც კონკრეტულ სიტყვებს, მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ მას ექნება ახალი გამოხატულება ყველაფრის მიმართ და აი ეს დაგამშვიდებთ სწორად თქვენ. ასევე ფიქრობთ, რომ ახალი სიახლე რაც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, არ იცით რამდენად სასიკეთოა, რამდენად კარგი იქნება თქვენთვის. ნუ ნერვიულობთ, დამშვიდდით, ყველაფერი იქნება უკეთესობისკენ. არაფერი არ იცვლება ისე თქვენ ცხოვრებაში, რომ არაფერი არ ხდება ცხოვრებაში ისე, რომ ეს არ იყოს რამის მანიშნებელი. თქვენ ზუსტად იცით ეს ახალი საქმე, ეს ახალი სამსახური შეიძლება ესე ვთქვას, რისთვის მოგეცათ, იმიტომ რომ გამოსწორდეს რაღაც გარკვეული თქვენი პრობლემა, რომელიც გედგათ თქვენ წარსულში. თქვენ განთავისუფლდებით თქვენი გარკვეული პრობლემიდან პირად ურთიერთობებში და ამ პირად ურთიერთობებში გექნებათ ახალი მისი გამოვლინება და მეტად ჰარმონიული ურთიერთობების სამომავლოდ. ამაზე ახლა ნუღარ ნერვიულობთ, თუ არის აქ რაიმე გაურკვეველი, თქვენ შორის ეს ყველაფერი გაირკვევა. განთავისუფლდით იმ შიშისგან, იმ მოწყენილი განწყობილებისგან, რომელიც ამ ურთიერთობებში ჩამოგიყალიბდათ. გექნებათ მეტად კარგი მომავალი, მეტად კარგი სიხარული ამ პიროვნებასთან ერთად. უბრალოდ აი ამ შიშებს და გრძნობებს, რომელიც აი ხშირად მოდის აი პატარ-პატარა აზრები თქვენთან, ვაიმე, აი რა ვქნა, რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე, მოდი იქნებ ვიჩხუბო მასთან, მოდი იქნებ ეხლა ეს პრეტენზია გამოუცხადო, მოდი იქნებ აი ამ სამსახურიდან წამოვიდე, მოდი იქნებ ეს ვქნა. არა, დამშვიდით, დაწყნარდით, ჯერ გაისაზრეთ ყველაფერი, რატომ ფიქრობთ ამას ასე, რა გაწუხებთ ამა თუ იმ საკითხში და შემდეგ უკვე დაიწყეთ მოქმედება. მე ვხედავ, რომ მომავალში გაქვთ ჰარმონიული შეხვედრები, არაჩვეულებრივი დროს გატარება, არაჩვეულებრივი პაემნები, არაჩვეულებრივი ქალაქიდან გასვლა, დროის გატარება, სასიამოვნო გარემოში, მეტად სიმშვიდე, მეტად სიწყნარე, თქვენთან მოდის სიმშვიდე და სიწყნარე. ის ყველაფერი წავიდა, ის ყველაფერი წავა და თქვენ აღარ შეგეხებათ ის, რაც აქამდე განერვიულებდათ. გარდა ამისა, გასაღების საკითხი, რომელიც თქვენ გაწუხებთ, ახალი გასაღები, ახალი განთავისუფლება, ანუ განთავისუფლდებით იმ პრობლემებისგან, რაც თქვენ ახლა გიდგათ. ეს გარდაუვალია, ეს იქნება აუცილებლად ესე და 6 პერიოდი დაიმახსოვრეთ და ეს ცვლილებები მოხდება თქვენ ცხოვრებაში. ახალი ურთიერთობები, რომლებიც იყო ეხლა დაწყებული, მეტად დასტაბილურდება, მეტად ჰარმონიული ურთიერთობები გექნებათ და ახალი გასაღები, ახალი სამსახური, ახალი გადასვლა შეიძლება ბინიდან, ან ის პრობლემა, რომელიც თქვენ გაწუხებდათ აქამდე, არ აქვს მნიშვნელობა ის რას ეხება. იმიტომ რომ სიმძიმე გარკვეულწილად გაქვთ, მაგრამ მეტად აი შფოთვას უფრო გავს ეს. შეიძლება დიდი რაღაც გრანდიოზული პრობლემა არ იყოს, მაგრამ პატარ-პატარა წვრილი, აი ნერვიული დაძაბულობები გიჩანთ, ასევე ახალ ურთიერთობებშიც და სამსახურეობრივ სფეროში, ან უძრავქონებასთან დაკავშირებით. ამისგან თქვენ ყველაფრისგან განთავისუფლდებით. უბრალოდ იყავით შემართებით, ნუ გეშინიათ, ეს ყველაფერი დაიწყებს გარკვეულწილად 6 პერიოდის შემდეგ მუშაობას თქვენ ცხოვრებაში. ანუ ყველაფერი სიახლეები, რასაც თქვენ ველოდებით აქამდე და იყო გაჩერებული და რისგანაც უნდა განთავისუფლდეთ ახლა და ეხლა თქვენ თავისუფლდებით ზუსტად აი ამ გარკვეული ნერვიულობიდან და რაც უნდა გაუშვათ და წავიდეს, სიახლეები დაიწყებს 6 პერიოდის შემდეგ ცვლილებას. 3-დან 6 პერიოდი. ეს შეიძლება იყოს 3 კვირა, 3 დღე, 3 თვე, 6 თვე. 6 თვეზე უკვე ყველაფერი დაალაგებული უნდა იყოს თქვენ ცხოვრებაში, ისე როგორც თქვენ გაწყობთ და ისე თქვენ როგორც გინდათ. ეხლა არის დაძაბული პერიოდი, მაგრამ ამ დაძაბული პერიოდისგან აბსოლუტურად ჩემი ლაივ ჩართვის შემდეგ გრძნობთ
გარკვეულ გათავისუფლებას, გარკვეულ სიმშვიდეს და ეს ყველაფერი მოვა თქვენს ცხოვრებაში. თქვენი ცხოვრება შეიძლება უკეთესობისკენ. აუცილებლად შეიძლება. ამისთვის თქვენ უბრალოდ უნდა მშვიდად, წყნარად დაელოდოთ იმას, რაც თქვენ გიწერიათ, ესე ვთქვათ, გარკვეულწილად სამყაროს საჩუქრებში მოვა სიმშვიდე, სიწყნარე და სტაბილური მდგომარეობა თქვენს ცხოვრებაში. ეს იქნება აუცილებლად ასე. დაიჯერეთ ამ ყველაფრის, გჯეროდეთ უკეთესი მომავლის და თქვენ ნახავთ, რომ თქვენი ცხოვრება გარკვეული დაუგეგმავი ცვლილებებით დაიწყებს, ანუ ცვლილებას. ის რისის თქვენ ახლა არ გჯერავთ, იქნება აუცილებლად შეცვლილი. მე ვიცი, რომ თქვენ გარკვეული დროის შემდეგ დაწერთ კომენტარებში, რომ ის უკეთესი სიახლეები, რასაც მე თქვენად გესაუბრებოდით, ის მოხდა თქვენ ცხოვრებაში. კარგით, მეორე კომბინაციაში. მე მგონი გავერკვიეთ. მეტად შემართება და მეტად ან ცივი როგორ გითხრათ, ცივი განწყობაა საჭირო იმ წარმოქმნილ პრობლემების ირგვლივ, რომელიც თქვენ ახლა გაქვთ, იმიტომ რომ მოხდეს ამის განთავისუფლება. ძალიან ახლოს მიგაქვთ ბევრი რამ გულთან მეორე კომბინაციაში და ამას ნუ გააკეთებთ. იოცნებეთ და იფიქრეთ ხშირად კარგ მომავალზე, რომელიც გინდათ რომ გქონდეთ. მესამე კომბინაცია მინდა ჩაიფიქრეთ. მესამე კომბინაცია, რასაც მე აქ ვხედავ, კონფლიქტი მიდის თქვენი ცხოვრებიდან, რომელიც გარკვეული დროის განმავლობაში გრძელდებოდა. ეს სავარაუდოდ არის ოჯახთან დაკავშირებული კონფლიქტი და სამუდამოდ თავისუფლდებით ამ კონფლიქტისგან. კონფლიქტი, რომელიც იყო მოუგვარებელი, გარკვეული დროის განმავლობაში თქვენს პირად ურთიერთობებში, თქვენს ოჯახში, თქვენს სახლში შეიძლება ასე ითქვას, თქვენ ამისგან განთავისუფლდებით. ასევე ვისაც ედგა ჯანმრთელობის გარკვეული პრობლემა, შეიძლება თქვენ არა, მაგრამ თქვენს ახლობლებზე ან ბავშვთან დაკავშირებით, ან თქვენს ახლობელთან დაკავშირებით, რაც ძალიან მძიმედ გაქვთ გულზე, რომელიც ძალიან დროის განმავლობაში დიდ დარდი გამოიწვია ჯანმრთელობის პრობლემამ, ან დიდი დარდი გამოიწვია კონკრეტულმა პიროვნებამ თქვენს ცხოვრებაში, რომელიც ოჯახთან იყო დაკავშირებული, ან თქვენს ახლობელ ადამიანთან დაკავშირებული, ხშირ კონფლიქტთან იყო დაკავშირებული. ეს მიდის თქვენი ცხოვრებიდან. ეს წავა და აღარ დაბრუნდება თქვენ ცხოვრებაში. ის ნერვიულობა, რაც გაქვთ თქვენ გადატანილი ან ჯანმრთელობასთან, ან ურთიერთობასთან დაკავშირებით, ამისგან აბსოლუტურად თავისუფლდებით. და აღარ იქნება ეს პრობლემა თქვენს ცხოვრებაში და მოვა სიხარული და განწყობა უკეთესი, რადგან ამ პიროვნებამ მოახერხა ის, რომ წლების განმავლობაში, შეიძლება ქალბატონისგან იყოს გამოწვეული, წლების განმავლობაში თქვენი ნერვიული ფონი ძალიან დააზარალა. ახლა იქნება უკეთესობა თქვენს ცხოვრებაში. ეს მიდის თქვენი ცხოვრებიდან, ეს განთავისუფლდებით ამისგან. უბრალოდ ცოტა დრო ჭირდება ამ ყველაფერს, ცოტაც დაიცადეთ და თქვენ ნახავთ, როგორ განთავისუფლდებით ზუსტად იმ პრობლემისგან, თუნდაც იმ ჯანმრთელობის პრობლემისგან, რომელიც თქვენ ახლა გაწუხებთ. გარდა ამისა, შეიძლება მოგიწიოთ გარკვეული პერიოდი, რაღაც სიმარტოვეში, ან ახლა ხართ სიმარტოვეში ჩაკეტილი. ესეც მიდის თქვენი ცხოვრებისგან. გექნებათ მეტად კარგი გამონათება სასიხარულო პერიოდი. როგორც კი ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში დასრულდება ბოლომდე, შეიძლება ეს ქორწინების დასრულება ჩანს, ასევე გარკვეულწილად ვისთანაც გრძელდება დიდი ხნის განმავლობაში და დასასრულამდე არ მივიდა. ვინც ამ მდგომარეობაში ხართ ახლა და გარკვეული კონფლიქტებით და დიდი პრობლემებით სრულდება ეს ურთიერთობა, ეს დასრულდება საბოლოოდ და წავა თქვენი ცხოვრებიდან. გარკვეულწილად მარტოც რომ მოგიწიოთ ყოფნა რაღაც პერიოდი, ეს ნუ შეგაშინებთ. აუცილებლად იქნება მეტად უკეთესი და სასიხარულო ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში. უნდა შეეცადოთ თავიდან დაიწყოთ ახალი ფურცლით ცხოვრება. ის ყველაფერი, რაც თქვენ ახლა ჩვენ აქ საუბრობთ და თქვენ როდესაც არ აქვს მნიშვნელობა, მე კონკრეტულ შეიძლება ერთ სიტყვაში გაგახსენოთ ის ტრავმა, ერთ სიტყვაში გაგახსენდეთ ის, რისგან უნდა განთავისუფლდეთ. შეიძლება მე კონკრეტულად ამაზე არ გავამახვილო, მაგრამ თქვენ ერთ სიტყვაში გაგახსენდებათ ის, რისგანაც უნდა განთავისუფლდეთ და თქვენ ეხლა რაღაც გარკვეული გზით, ამას რომ უყურებთ, თქვენ თავისუფლდებით ამისგან. იგრძნობთ ერთგვარ შვებას, იგრძნობთ ერთგვარ დამშვიდებას ამ ყველაფრის შემდეგ,
და ის ნეგატივი გავა თქვენი ცხოვრებიდან, ეს მიდის თქვენი ცხოვრებიდან, ნამდვილად მიდის ის დიდი ხნის პრობლემა, შეიძლება 10 წელიც კი გრძელდებოდა ეს პრობლემა თქვენი ცხოვრებიდან და თქვენ გრძნობთ თავისუფლებას, სილაღეს და ახალი ძალების შემოსვლას. კარგით, აქ ცოტა ისეთი კომბინაცია გამოვიდა, მოდით რა მოვა თქვენ ცხოვრებაში ვნახოთ. მოვა ზუსტად აი ის სიძლიერე, ის ახალი სვლა, ახალი ნაბიჯები, რომელიც თქვენ უნდა გადადგათ თქვენ ცხოვრებაში და ეს სიხარულს მოგიტანთ დიდს. პრობლემებით, თუმცა ამ პრობლემებს ყოველას გადალახავთ. თქვენ იმდენი გაქვთ უკვე ნანერვულები ცხოვრებაში, რომ პატარა პრობლემებს უკვე მარტივად გაუმკლავდებით. თქვენთან მოვა ახალი სვლა, ახალი გამბედაობა, ახალი მისწრაფება ახალი ცხოვრებისკენ, ახალი შენებისკენ, ანუ რომელსაც თქვენი ხელით, ზუსტად თქვენი პატარ-პატარა ნაბიჯებით თუნდაც, მაგრამ ააშენებთ საუკეთესო მომავალს, შეიძლება ეს თქვენ შვილთან ერთად იყოს. ის ჯანმრთელობის პრობლემები მოგიგვარდებათ, ჭირდებათ უბრალოდ ცოტა დრო, ნუ ნერვიულობთ, ნუ გეშინიათ, ყველაფერი არის დროებითი, ყველა დროება, ყველა პრობლემა იგზავნება გარკვეული დროით, რომ გაგაძლიეროთ, რომ იყოთ კიდევ უფრო ძლიერი, რომ თქვენ მიაღწიოთ წარმატებას და ბედნიერებას, ნუ გეშინიათ იმ პრობლემის, რომელიც ახლა თქვენ გიდგათ. ამ პრობლემის დასრულება ჩანს და სამუდამოდ წასვლა თქვენი ცხოვრებიდან. ეს ადამიანიც, რომელიც იყო გარკვეულწილად პრობლემური თქვენ ცხოვრებაში, სამუდამოდ გაქრობასავით ამოდის, რომ აღარ იქნება ეს ამ პიროვნებასთან ეს კონფლიქტი და პრობლემა. ფინანსების საკითხები თუ რომელიც თქვენ გაწუხებდა და საბუთთან იყო დაკავშირებული, ესეც გარკვეულწილად 9 პერიოდზე მაქსიმალურად უკვე თქვენ მოგვარებული გექნებათ. 9 პერიოდის შემდეგ თქვენ გექნებათ აბსოლუტურად სუფთა ახალი ცხოვრების ეტაპი და ახალი ბედნიერების შეგრძნების ეტაპი. იცით როგორ იტყვით, აი მე ახლა დავიწყე ცხოვრება, მე ახლა განთავისუფლდი ამ ყველაფრისგანო. რომ იმდენი იწვალეთ აი იმისთვის, რომ თქვენ როგორც იქნა მიაღწიეთ იმ შედეგს, რაც თქვენ გინდოდათ რომ მოსულიყო თქვენ ცხოვრებაში. თქვენ გექნებათ ყველაფერი კარგად, ეს ყველაფერი რა წავა თქვენი ცხოვრებიდან, წავა ნერვიულობა, რომელიც წლები გრძელდებოდა ოჯახში, პიროვნებასთან, ურთიერთობებში. ასევე ნერვიულობა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ან თქვენ ახლობელთან, ან თქვენთან დაკავშირებით. და მოვა ახალი ძალები, ახალი შემართება, ახალი სიძლიერე, რომლითაც ააშენებთ თქვენ და თქვენ შვილთან ერთად საუკეთესო მომავალს. ნუ შეშინდებით იმ პრობლემის, რომლებიც თქვენ გეგზავნებათ. დამერწმუნეთ, ეს ყველაფერი ჩვენ აქ რასაც ვისაუბრეთ, ეს მუშაობს და თქვენ შემთხვევაშიც ეხლაც ზუსტად იქნება აი იმ ყველაფრისგან შინაგანი განთავისუფლება და ახალი ძალების მოკრება, რომელიც მოვა ეხლა თქვენთან. მე მინდა გისურვოთ სიძლიერე, განთავისუფლდით იმ ყოველდღიური ემოციური დაძაბულობისგან, რომელსაც ხშირად ჩვენ თავებს ვუქმნით ჩვენ თვითონ. ნუ იფიქრებთ ნეგატიურად და ყოველთვის თქვენ თავს უთხარით, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ, თქვენ ამას იმსახურებთ და თქვენ იქნებით წარმატებულები, ბედნიერები და მიაღწევთ იმას, რასაც მთელი ცხოვრება ოცნებობდით. დასახეთ თქვენი მიზნები, რისი მიღწევა გსურთ და ჩვენ ერთად აი ამ მაგიდაზე, ამ ფსიქოლოგიური კარტების დახმარებით დავიწყოთ თქვენი მომავლის ცვლილება, უკეთესი მომავლისკენ. მე გისურვებთ წარმატებებს და ძალიან დიდ ბედნიერებას, იმ ბედნიერებას, რომელსაც თქვენ იმსახურებთ. ძალიან მიყვარხართ, დროებით.